სოციალური მომსახურების სააგენტომ საარსებო შემწეობის ელექტრონული განაცხადის მიღება დაიწყო. ვებგვერდზე შეგიძლიათ შეავსოთ ონლაინ განაცხადი. მონიშნეთ თანხმობა ოჯახის წევრების პერსონალური მონაცემების დამუშავებაზე. ტელეფონის ნომერზე მიღებული ერთჯერადი კოდი შეიყვანეთ მითითებულ გრაფაში. შეავსეთ ფიფქით მონიშნული ყველა ველი. მონიშნეთ ოჯახის წევრების რაოდენობა და შეავსეთ თითოეულის პირადი მონაცემი. საჭიროების შემთხვევაში შესაძლებელია შევსებული ველის წაშლა წითელი ღილაკის მეშვეობით. განაცხადში შეტანილი პირადი ინფორმაცია დარდება სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს მონაცემთა ბაზას, სოციალურად დაუცველ ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზას. არასწორი პირადი მონაცემების დაფიქსირების შემთხვევაში ეკრანზე გამოისახება შეტყობინება. იმ შემთხვევაში თუ ეკრანზე გამოისახება შეტყობინება, თქვენი განაცხადი ელექტრონულად დამუშავებას არ ექვემდებარება, მიმართეთ სოციალური მომსახურების სააგენტოს ნებისმიერ სერვის ცენტრს. მისამართის გრაფაში მიუთითეთ თქვენი ფაქტობრივი მისამართი. მონიშნეთ ქალაქი ან სოფელი. დასრულებამდე შეამოწმეთ შევსებული ინფორმაცია. საჭიროების შემთხვევაში შეცვალეთ ან გააუქმეთ. სწორად შევსებული განაცხადის შემთხვევაში დააჭირეთ ღილაკს გაგზავნა. განაცხადის წარმატებით გაგზავნის შემთხვევაში SMS შეტყობინების სახით მიიღებთ განაცხადის ნომერს. დამატებითი ინფორმაციისთვის მიმართეთ სოციალური მომსახურების სააგენტოს ან დარეკეთ ცხელ ხაზზე 15 05.